ანカムდ რა მოცანებით გვიკეთებია იყო ერთ განზომილებაში ან მაგალითად მოზრავდით მხოლოდ მარცხნივ ან მოზრავდით მხოლოდ მარჯვნივ ან ჩვენი მოძრაობა შეზღუდული იყო ზემოთ და ქვემოთ გაჩერებული ვიყავით მხოლოდ ერთ განზომილებაში და ახლა მოდი ავდგეთ და ცოტა უფრო გავართულოთ სურათი და გადავიდეთ ორ განზომილებაში სინამდვილეში ფიზიკას ხომ ემიტოს სწავლობთ რომ აღუწეროთ სამყაროში მიმდინარე ფიზიკური პროცესები და ამიტომ და გვჭირდება ის რომ გვესმოდეს 2 და 3 განზომილებაში როგორ უნდა ვიმოქმედოთ. და მოდი ვექტორებს შევხედოთ ისევ. ანუ ნახოთ ვექტორები როგორ იქცევიან, არა ერთ, არამედ ორ განზომილებაში. თქვათ მაქვს მოცემული რაღაცა ა ვექტორი და თქვათ მაქვს მოცემული მეორე ბ ვექტორი. ესე იგი ეს არის ა ვექტორი, ეს არის ბ ვექტორი. ბ ვექტორი ахла, esseniki ertat davkhata imeton rom ubralots standarti aris rom magalitats rotsa gva aks 2 gherdzi, kho? gva aks y da x gherdzevi vektorobs gamosakhve khonda khshirat satavedan, kho? imeton rom nishneloba ar aks sinamduleshi vektoris mdebareobas, tavaria misi zoma da misi mimartuleba shenarchondes. anu, mero es vektori, tvkat a vektori, avi go da gadavkhatozna gverdze, tvkat a yak davkhato, kho? tu mimartuleba და ზომა მისი შევინარჩუნე, ან იგივენაირად ეს b ვექტორი ავიღე და ოდნა გვერდზე დავხატე, სადღაც აკვ თქვა, ხო? მაშინ იგივე ვექტორზე მაქვს საუბარი. ასე რომ, შემდგომში მნიშვნელობა არ ქონდა, სად დავხატავდი ამ ვექტორს, როგორც ასეთი. მაგრამ ახლა თუ მაინტერესებს მე, რისი ტოლია ორგანზომილება? ანუ ფაქტია, ხედავთ რომ რაღაც ერთ წრფეზე არ მდებარეობს ორივე ვექტორი, ხო? სხვადასხვა მიმართულებით არიან, ანუ გარკვეულ სიბრტყეში არიან მოთავსებული. ახლა ვქოთ მე მაინტერესებს, რისი ტოლი არის a ვექტორს დამატებული b ვექტორი? როგორ უნდა ვიპოვო რა არის აი ამ გამოსახულების მნიშვნელობა. ამისთვის რას ვაკეთებთ? ვიღებთ ა ვექტორს, ანუ პირველს ვი წერე მაგას, ესე იგი ხატავ ა ვექტორს, ეს არის ჩემი ა ვექტორი. და შემდეგ ბ ვექტორს თავისი სათავით, ანუ ეს არის სათავე, ეს არის ბოლო, ხო? ბოლო არის ის არის, სადაც გვხვდება, სათავე არის უბრალოდ საპირისპირო ბოლო ამ ამ ვექტორის, ხო? ანუ ეს არის სათავე, ეს არის ბოლო. ესე იგი b ვექტორს ვიღებ და მის სათავეს თავსებ ა ვექტორის ბოლოში. ანუ, აი, ასე ვხატავ? მაიცან ცოტა ფატარა ა ვექტორი, აი, ასე ვხატავ b ვექტორს. ესე იგი, რადგან თუ თქვი რომ მნიშვნელობა არ აქვს სადავ ხატავ, იმიტომ რომ თავარია ზომა და მიმართულება შეუნარჩუნო, მაშინ შეიძლება აქაც დავხატო, ხო? ამიტომ დავხატავ აქ, აი ამ b ვექტორს. ესე იგი, ეს არ შეიძლება ა ვექტორი, ეს ა b ვექტორი და rისი ტოლია ამათი ჯამი. ეს იქნება პირველი ვექტორის, ანუ a ვექტორის სათავედან მეორე ვექტორიის, ანუ B ვექტორის ბოლომდე წასული ვექტორი. ანუ აი S ვექტორი, რომელიც იყება 100 სათავეში და ბოლოდება B-ს ბოლოში, პიროვითად C ვექტორი უწოდოთ მოდი. აი ეს არის ასტამატებული B. ახლა შეიძლება ძალიან პიროვით რამე გვეჩვენება ეს, მაგრამ საკმაოდ საკმაოდ კარგი ლოგიკა დავს ამის უკან. ძალიან მარტივი მაგალითი რომ წარმოვიდგინოთ, დაუშვათ რომ ეს A და B ვექტორი გამოხატავენ გადაადგილებას, თქოე. მაშინ მე თუ ა ვექტორის მიხედვით გადავადგილდი, ესე იგი გადავადგილდი რაღაცა ისე, ხო, ამდენი გავიარე ამ მიმართულებით. ბ ვექტორის მიხედვით თუ გადავადგილდი, რაღაც აი ამ მიმართულებით გავიარე. ამდენი, რამდენსაც ეს ვექტორი გამოხატავს. მაგრამ თუ მაინტერესებს ჯამური როგორជា ჩემი გადაადგილება, აი ლოგიკურია ხო რომ ჯერ გადაوادგილდი ათი ასე შორს, მე მეთი ასე შორს, ეს იგივეა რომ პირდაპირ ც ვექტორით აი ესე გადაوادგილებულიყავი. ანუ ც ვექტორი პრაქტიკულად მიჩვენებს ა ვექტორისა და ბ ვექტორის ჯამური მოქმედება თითქოს რას მაძლევს? რას შეიძლება მოება ჯამურად ა და ბ ვექტორი? შეიძლება მოება სწორედ აი ამ ც ვექტორს. აი ეს გვაძლევს საშუალებას რომ ნებისმიერი ვექტორი ანუ რადგან ვისწავლეთ ვექტორების შეკრება როგორა, როგორ ხდება ეს საშუალებას გვაძლევს რომ ნებისმიერი ვექტორი, ნებისმიერი ორგანზომილებიანი ვექტორი, რაც არ უნდა ავიღო, ხო, თქვათ რაღაც x-ი დავარქო ამას. დავშალო მის კომპონენტებად, ორ კომპონენტებად, ჰორიზონტალურ და ვერტიკალურ კომპონენტებად. ანუ უფრო მარტივად რომ ვთქვა, შეიძლება ზოგჯერ ჰორიზონტალური და ვერტიკალური არის ყოს, უბრალოდ როგორც წესი თავიდან არის ხოლმე მაგალითებში. ერთმანეთის მარტოבול ორ კომპონენტად შემიძლია დავშალო. ამადგან ერთი იქნება ეს კომპონენტი, და მოდი ამას მაინც უწოდებ მე პირობითად x ჰორიზონტალურს, ანუ ეს არის x ვექტორის ჰორიზონტალური კომპონენტი და ეს არის x ვექტორის ეს არის x ვექტორის ვერტიკალური კომპონენტი. ამიტომ მოდევანს ვისმივა 0. აი ესე. ესე იგი, შემიძლია მე ნებისმიერი ორგანზომილებიანი ვექტორი დავხაზო, უბრალოდ დავშალო მის ორ მართულ კომპონენტად. და ნუ შეიძლება შემთხვევაში ჰორიზონტალურად და ვერტიკალურად. თან გადამწყვეტი არ არის რომ მაინც და მაინც ასე დავხატო, უბრალოდ ეხლა ასე არის მოსახერხებელი შევნიშნოთ, მაგალითად, აი ასე დამიხატა. და ხშირ შემთხვევაში მართლა შევხდებით რომ ასე არის დახატული კომპონენტები, იმიტომ რომ ეს ვექტორი, აი ეს, აი ეს ვექტორი იგივე არაცა ეს ვექტორი. სად დავხატავ ნიშნულობა არ აქვს. უბრალოდ რაც უფრო მოსახერხებელი იქნება მირჩვენია, ისე დავხატო, ხო? ანუ ამ შემთხვევაში ჯამისად ჩანს აი ამის მსგავსად, რომ x ვექტორი წარმოადგენს x ჰორიზონტალურის x ჰორიზონტალურის და x ვერტიკალურის ჯამს x ვერტიკალურის ჯამს ანუ რეალურად უბრალოდ ვთქვი რომ მოიცა მე რა რავექტორსაც კი შევხედავ შემიძლია წარმოვიდგინო რომ ეს არის სხვა ორი ვექტორის ჯამი როგორც აი ამ ვითარებაში შემეძლო c-ზე მეCTkრო რა რაღაც ორი შემთხვევითი ვექტორის ჯამია აქ უბრალოდ შემთხვევითი ნაცვლად მაქსიმალურად მოსახერხებელ ვექტორებს ვიღებ ერთმანეთის მართებულ ვექტორებს ვიღებ რაც ხშირ შემთხვევაში დაგვეხმარება მომავალში ა შეიძლება მაგალითად სიჩქარე დავშალოთ ჰორიზონტალურ და ვერტიკალურ კომპონენტებად, რაც ძალიან ამარტივებს ამохსნა, ამოცანის. და ასე შემდეგ უამრო მაგალითს ვნახოთ ამის. და მთელი იდეა ეგ არის, რომ ერთ-ერთი კომპონენტი მოდის აი, ახამდე და არის ცალსახად ჰორიზონტალური, ანუ რაღაც მიმართულების ქონა და მეორე არის მისი აუცილებლად მართვული და ბოლოვდება თვითონ საწყისი ვექტორის ბოლოსთან. ანუ ეს ბოლები ერთმანეთს ემთხო. მოდი, ერთი მაგალითი გავაკეთოთ ამაზე. тото укотром гავიцафа тамаში. То есть, моды авигоц. Моды авигоц, рагаца авектори. Здесь есть очень авектори. Да моды втквац вицодет, что ам авекторис абсолютуры მნიშვნელობა. Миси зома, моклет, არის 5. Рагац 5 ერთეული. Да, а самое виходят, რომ ай ეს კუთხე რასაცაი აქ адგენს. ძალიან ეს სპეციფიურად არჩეული კუთხე იქნება, მაგრამ დაინახავთ rato-ს. იყოს 36.8699° ამდენი ამდენი градуსი იყოს ეს. და მე მინდა ვიპოვო, როგორი იქნება misi x კომპონენტი. x იმიტომ უძახირომ, x ღერძის გასწვრივ არის ეს კომპონენტი, ანუ ჰორიზონტალურია იგივე, მაგრამ უბრალოდ a x-ი დავარქვათ ამას. და როგორი იქნება misi вертикаლური კომპონენტი ანიივი აი ინტერესებს ამათი მნიშვნელობები რა იქნება თუ ვიცი თვითონ ა ვექტორის ზომა და ვიცი რა კუთხეს ადგენს ეს ა ვექტორი x ღერძთან ну პრактикуლად სამკუთხედი მაქვს და ხატული აქ ხო ალბათ ხვდებით რომ უნდა გამოვიყენოთ тригонометრია უნდა გავიხსენოთ რომ თუ მინდა მოპირდაპირე გვერდი ვიპოვო კუთხის ამისთვის უნდა გამოვიყენო სინუსი ანუ შეიძლება დავწერო რომ სინუსი I am კუთხის 36.8699 I am კუთხის სინუსი ტოლი უნდა იყოს განმარტების თანახმად სინუსი რა არის ეს არის მოპირდაპირე გვერდი შეფარდებული ჰიპოტენუზასთან ანუ ეს იქნება ა y-ი და რეალურად ჩვენ ვენზებთ აბსოლუტურ მნიშვნელობას ამ შემთხვევაშიც ხო ანუ ამ კომპონენტების ზომები მაინტერესებს უბრალოდ იმიტომ რომ მიმართულებები სადაც ვიცი რა არის ხო შეიძლება თქვა ვერტიკალურად და ჰორიზონტალურად ზემოთ და მარჯვნივ ესე იგი, sin-ი ამ კუთხეს იქნება ay, ანუ გვერდად რომ წარმოვიდგინოთ პრაქტიკულად ამ სამკუთხედის შეფარდებული ჰიპოტენუზასთან, ანუ შეფარდებული პირდაპირ-პირდაწერ 5-ს, 5-თან. ესე იგი, თუ მე მინდა ვიპოვო ისეთოლიადის ay-ის აბსოლუტური მნიშვნელობა, შემიძლია დავწერო რომ 5 კამრავლებული sin 36.8699°ზე ну, чем нельзя просто раз цавик итхо, но она осуществибельна. то лия а y-ის абсолютной минимальности. Да шегვიзлия, моды калькуляторში ნახოთ, რა იქნება ეს. Карги, батя, ну, ეს იგი. მაინტერესებს 5 j sinус 3.6 8699 самим тел და ძალიან ბევრი ნული. ამიტომ მოდი მიახloeვით პასუხები დავწეროთ ეს ეს კუთხე ცენტრში ასე თუ ისე მიახloeბულია იმასთან რაც უნდა იყოს წესით. ამიტომ მოდი მიახloeვით დავწეროთ რომ ეს არის სამი სტოლი. და ალბათ ხვდებით სადაც საიტკენაც მიდის ეს ყველაფერი, მაგრამ მოდი მაინც ჩვენ მიუყვეთ პითაგორას თეორიით კი არა, ისევ ტრიგონომეტრიით გავوارჯით თამაში. ახლა ვიპოვოთ აი x, ისევ ტრიგონომეტრიით და აი ამ საწquის ვექტორით. ნუ განმარტავ ის თანახმად ვიცი რომ კოსინუს აი ამ კუთხის, ანუ 36.8699 მეათი ათასედი, ეს ტოლი უნდა იყოს განმარტების თანახმად ax ax-ის, ну, აბსოლუტური მნიშვნელობა, იმიტომ რომ მაგას ვეძებთ. შეფარდებული ისევ ხუთთან, ანუ ჰიპოტენუზასთან. ახლაც შემიძლია დავწერო, რომ ხუთი გამრავლებული ამ კოსინუსზე უნდა იყოს ამისი ტოლი, რასაც ვეძებთ მაგის ტოლი. თუ მო კიდე ერთხელ მოвихმოთ კალკულატორი. ესე იგი, აი x. რისი ტოლია ნახოთ? 5 გამომრავლოთ კოსინუს 56.8699. არა? და აღვშალოთ ეს 8.99, აი ესე. 3.1 და ბევრი ცხრიანი, ანუ მიახლოებით 4. ესე იგი, პრაქტიკულად გამოგვივიდა რომ ეს არის სუფთა პითაგორას რიცხვები, ანუ 5 4 და 3-ი ან 3 4 და 5. ანუ მიიღეთ ან გამოვთვალეთ просто здоровром, так сказать, компонентები რა იქნება, горизонтаლური და ვერტიკალური компонентები რა იქნება айам ვექტორის. ხოლო да векторის CD-дис და миси კუთხის დახმარებით. და მომავალ ვიდეოებში კიდევ უკეთ გამოчნდება, რაში გამოვიყენებთ ამvarphi.